ჩემი საინტერესო ცხოვრება დაიწყო აქ, ილიას უნივერსიტეტში. და ეს გამოიხატება იმაში, რომ სკოლის ასაკიდან მინდოდა ჩემი სწავლა განათლება გამოეწოდებინა არქეოლოგიის განხრით. ჩავარე გამოცდები, მოხვდი უნივერსიტეტში და ავირჩი არქეოლოგია. და მეორე კურსიდან უკვე რაღაც ჩემი ოცნება ამისრულდა, წამიყვანეს ექსპედიციაში და ეს ექსპედიციის პერიოდი იყო ჩემთვის ერთ-ერთი უბედნიერესი. ამის შემდეგ იყო ძალიან ბევრი ექსპედიცია. მას შემდეგ შეიქმნა პალეოპანისტური კვლევითი ცენტრი და ჩემი ხელმძღვანელობის მეშვეობით მე დავიწყე აქ მუშაობა. ესეც ერთ-ერთი წინგადადგმული ნაბიჯი იყო ჩემთვის. და ასე რომ მთელი ჩემი ცხოვრება მე დაუკავშირე არქეოლოგიას და 5 წელია უკვე ამ განხრით მე უნივერსიტეტში ვსწავლობ. ჩემი საინტერესო ცხოვრება დაიწყო აქ.